მე ვარ საქართველოს ქართლ-კახეთის ბოლო მეფის გიორგი მეთორმეტის შთამომავალი. ქალიშვილის ხაზით. მე გახლავართ ერეკლე მეორის შთამომავალი. ვინც არის ეხლა ტახტის პრეტენდენტი ნუგზარ გრუზინსკი არის ჩემი უახლოესი ნათესავი, უახლოესი. მე გახლავართ დადიანების შთამომავალი. გახლავართ გურიელების შთამომავალი. რამდენი ყლე დადის? ქართული ოცნება. ეს ნაბიჯვარი სააკაშვილის სიმღერა არის. მართული. დავიდან ფეხებამდე ქართული. შემოგვიერთეთ ახალგაზრდებო ყველანი. ეს ყლეა არა? ჰქონდა ურთიერთობები, ზოგჯერ ვნებით, ზოგჯერ ისე. ჩვენში ამას ეძახიან ბოზობას და ხარ ბოზი? არა. არა? აბა რა ხარ? მოცეკვავე. მაშ მტყვანის დედამ მოვსტყან. ეს არ მომხდარა. ეს არავინ არ უნდა გაიგოს. ახლა ამ ამბავს მეც დავივიწყებ. არა, არა. შეუძლებელია ეს. ცოტა გადავიღალე, თორემ ჭკუიდან ნამდვილად არ შევშლილ ვარ. გაიფუქე ღმერთო! გადააჭვით ბიჭო, რომელ მხარეს მოდიხარ, თქვენი პიდარასტი დედა მოვტყან. გადააჭვით, ცალმხრივია, მიგაჩმორეს არაბებმა. ვის უსიგნალებ, ე ზიდან, დედა შენს დაუსიგნალე საკუარში, ბიჭო. ერთი რა მაინტერესებს. ამ კანცლერმა როგორ უნდა მიმართოს ახალგაზრდობას, პატარა ბავშვებს, რა მორალი უნდა წაუკითხოს? იმაზე დიდი მორალის დარღვევა, კაცი რო წაკუზღუნდება, კაცი უშვება, არსებობს ქვეყანაზე რამე? ეს არის უბედურება კაცობრიო. ოჰ, შენ გენაცვალე ბიძია ბაბუა.